ანა შულს და ჩვენ გადავდივართ ჩვენი გადაცემის შემდეგ სტუმართან. ის არის პაატა ზაქარიაშვილი, რომელიც პირველ რიგში მაინტერესებს. ბატონ პაატა პროფესორი, მივესალმები მე მას. ის იყო ოცნების მთავრობის წევრი. აი როცა ძველ გვარდიას მიმართავთ ივანიშვილი, თქვენ აღიქვამთ თქვენს თავს ადრესატად თუ ფიქრობთ რომ აი პარტიის შიგნითვე გვარდიაზეა აქ საუბარი? Ара, მე არ აღვიქო ჩემ თავს ადრესატად, მე ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ წამოვედი თავის დროზე, გუნდმა უარი მითხრა, მე თავ გამთავისუფლდა, უკვე უფრო ჩავერთე სხვა საქმიანობაში, მე უკვე ძალიან შორსა ვარ ამ ყველაფრისაგან, რათა ჩემ თავზე მივიღო ეს ყველაფერი. როგორც კარგად ვიყავი მინისტრობამდე, მე მინისტრობზე ძალიან გამიჭირდა ფინანსო თაღასები, მაგრამ ისე კარგად ავარ ახლა დღეს, ასე რომ მე ისინი არ მჭირდებია. ნამდვილად და თუ მე მაწუდები, მე ჭეჭვემპარება, იმიტომ რომ ჩემი მიზეზი სხვა იყო. მე სხვებს ვაღიზიანებდი, არა ქართულოსნებას, უფრო სხვა ძალებს და სხვა სტრუქტურებს ვაღიზიანებდი, ჩემი თამამი და ბიჯები და ინიციატივები, ამიტომ მე ჭეჭვემპარება, რომ ჩემზე იყოს გათვლები, თუმცა მოსმენით მოვისმენ, მაგრამ მე არავის არ შევახსენებ არაფერს. ბატონ პაატა, თქვენ როგორ აღიქვით ეს მიმართვა? იმიტომ რომ რამდენიმე გვარი კომენტარია, მაგალითად დავით ბერძენიშვილი, თქვენი ყოფილი თანაგუნდელი, ამბობს რომ ივანიშვილმა დამფრთხალი ბელადი შთაბეჭდილება დატოვა, ანუ მისი ბოდიშები, თვითკრიტიკული ტონი სწორედ ასეთის გამოვლინებად მიიჩნიეს, მაგრამ არის გამოხმაურებებიც. მე წავიკითხე წინა სტუმართან, რომ ზოგიერთი ფიქრობს, რომ აი აქ ვარ, მისამართი იციან ჩემი, მაგალითად ალექსი პეტრიაშვილმა თქვა ასეთი რამ, მზად ვარ ქვეყანას გამოვადგე. თქვენ რითი ახსენით მოკლედ ივანიშვილის ეს განცხადება, კაცის რომელიც განწყობილი იყო თითქოს და ყოველ შემთხვევაში ამბობდა რომ მოდი ოპოზიციამ წაიღოს ეს სავარძელი, რა შეიცვალა პირველსა და მეორე ტურს შორის? დიდი მადლობა თქო რომ გაუშვით ეს ეთერში ბიძნე ივანიშვილის ეს სიტყვები, იმიტომ რომ რამოდენიმე შეხვედრაზე ვიყავი და აუდიტორიამ თავი მოიშტერა. ნუ მე მეთქი რომ ბიზნესში თქვა რომ პრობლემა არაა რომ ოპოზიცია მას წაიღოს ეს თანამდებობა და ვითომ არ ახსოვდათ. ასე ძალიან კარგია, მე ტელევიზიას არ უყურებ საერთოდ, ამიტომ არ ვიცი სხვა დროს იყო თუ რა გაშვებული ეთერში ეს მისი გამოსვლა. ძამშოვანია იმ გამოსვლაში ბიზნესი უფრო იყო გულწრფელი და ლაღი, თვითონ უყურს ხოლმე სიტყვა და უფრო ესეთი თავის წარმოადგენელი, ვიდრე ეხლა ნამდვილად რა თქმა უნდა ძალიან შეზღუდული იყო, ნერვიული იყო, ასეთი სერიოზული თქვა ასე გამომეტყველების ბიზნესმენშული მე თითქოს არ მახსოვს. არასდროს, რა თქმა უნდა, ეს აშკარად მასზე აღბეჭდილი არის ის სირთულე და მაშინ სადარ მაშინ რატო ამბობდა იმას? ესე იგი მაშინ პირველი მისი ეს ფრაზა იყო უფრო არაგულსფელი გამოდის, ანუ იმდა დარწმუნებული იყო რომ ნაციონალური მოძრაობა 27%-ზე მეც ვერ ავიდოდა, იმიტომ ეს იყო მათი განცდა. აი მათი თვითკვარისობის განცდა იყო რომ ისინი საცოდავები 27%-ზე მეც ვერ აიღებენ. და ეს ზარი იყო სწორედ 40%. აბა რომელ ოპოზიციას ელოდებოდა ის? ხო და არავის არ ელოდებოდა, დარწმუნებული იყო თვითონ იმარჯვებდა. დარწმუნებული იყო რომ იმარჯვებდა სალომე ზურაბიშვილი კი არა, 17 მაისის ტაბურეტიო დაესვა, ის კი გამარჯვებდა. ეს განცდა ჰქონდა ალბათ მათ და ამიტომ სალომე ზურაბიშვილი ძალიან იოლად გავიდნენ, რათა ამ ჩვენ თქვენ ეთერში ჰქონდა საუბარი სწორედ რომ მათ ას ბიზნესის გამოჩენა და შემდეგ სალომე ზურაბიშვილის გამოჩენა იყო კრიზისის მოგვარება შიგნით პარტიაში. ის ვერ აგვარებს კრიზისის შიგნით პარტიაში და ამ მოგვარებას მოანდომა მთელი ქართული ხალხის ჩართვა არჩევნებში. პრაქტიკულად დღესაც ხდება ქართული ამურჩევლის მონაწილეობით, ეს არის შიდა ქართული ოცნების, შიდა პარტული პრობლემების მოგვარება. ანუ მთელი ქართული ოცნება აქეთ გამოიყვანეს. ნახეთ სალომე ზურაბიშვილი ერთხელ გამოჩნდა მხოლოდ პირველ ტურის შემდეგ და ორი, ნუ რა თქვა რომ სულელურ განცხადება გააკეთებეთ კი მართალი ვიქნებით, თუმცა ბოდიში ამ სიტყვისათვის ორი განცხადება გააკეთა მარტო. ერთი გააკეთა რომ ჩვენ გავიმარჯვეთ პირველ ტურში, აი ვისაში ჭირდება აი ეს წუწაობა, ვინ გაიმარჯვა პირველ ტურში? არა ჩვენ გავიმართ, თუმცა ყველა ვიცით რომ ვაშჩადეს აშკარად უფრო ალალი და უფრო კაფეოდ გამოკვეთილი მისი ხმები ჰქონდა. ეს ერთი და მეორე თქვა რომ ჩვენ დავამარცხებთ პრორუსულ ძალას. უკვე დავიღალეთ რომ ორივე პრორუსულ ძალაა, ერთის და მეორეს. გარდა იმისა რომ ორივე ხართ პრორუსული ძალა, სხვა რამე შეიძლება შესთავაზო საზოგადოებას? ანუ კიდე იხარშებოდა იმ რეალობაში. ანუ აშკარად ჩანს რომ მაშინ ჯეკი, ამიტომ ძალიან აბარჩე აი მეორე ტურის წინ ყველა საუბრობს და ზაქარია ქუცნაშვილმა თქვა ამეთერში
ეთერში რამდენიმე წუთის წინ, რომ აი ახლა სულარ დგას საკითხი სალომე ზურაბიშვილზე. ანუ რაღაც ისეთი რეალობა მივიღეთ, სადაც უკვე კანდიდატების სახელდა გვარებს აღარ აქვს მნიშვნელობა, არამედ ლიდერებს, რომლებიც მათ უკან მოიაზრებიან. ასმანამდე არ ქონდა ურთიერთობა, არ მნიშვნელობა, მაგრამ მაშინ არ ჩანდა ეს. ახლა გამოჩნდა ეს, გაშიშვდა ყველაფერი ესა. საქართველო გაყოფილია, გახლეჩილია ორ ნაწილად, ორ მოძულე ნაწილად. არც ერთი არ აძლევს ხმას ვიღაცას. არამედ აძლევს ხმას ზურაბიშვილს, არამედ აძლევს ხმას ვაშაძეს. ყველა აძლევს ხმას არა ივანიშვილი, მეორე ნაწილი არა სააკაშვილი. აი ეს არის პრობლემა. ანუ სიძულვილით გამოდის ხალხი. ხალხი ხმას აძლევს ვიღაცის წინააღმდეგ. ერთი რომ ქართული ოცნება შეეშინდა, რომ რაღაცის დაკარგვა დაიწყო და ისტერიკა დაემართა, მართლა სასაცილოა, რომ ასე მართლა უუნარო, აბსოლუტურად არაფლის სტატუსის მატარებელ პრეზიდენტზე დღეს ამხელა ისტერიკა ატეხილი. სხვათაშორის თავადვე უწევდნენ, ეს ვთქვით, პროპაგანდას ან ინფორმაციული კამპანია იყო, რომ ეს არ არის ყველაფერი წინ დაუხდა, რომ იმდენად უმნიშვნელოა, რომ აი დამოუკიდებელ კანდიდატსაც დაუჭირეთ და უწევ ეს გადაიქცა საკუთარ სიძულვილის შეჯახება. სიძულვილის არც ერთი არ ირჩევს, არც ივანიშვილსაც არ ირჩევს არც ერთი და არც სააკაშვილს. ყველა ირჩევენ ერთმანეთის ეშინიათ. ეს პრობლემა. და თქვენ ჩამოყალიბებული ხართ თქვენს არჩევანში? ხო, ჩამოყალიბ, მე მივდივარ და ყველას გადავხვალ, ორივეს გადავხვალ. ცალსახად, ეს არის ძალიან ნორმალური და ყველას მოუწოდებ პატივის სენ მესამე პოზიციასაც. მე ვერ მივცემ ჩემ ხმას ვერცერს და ვერც მეორეს და არ ვენდობი მე მათ, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომ ისინი ჩემ ხმას უარად გამოიყენებენ. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ არის ჩემნაირი ადამიანები ბევრ საქართველოში, აქტიურები, პასუხისმგებელი ადამიანები, მე ვერ დავრჩები სახლში, მაგრამ თუ მივალ, თუ მივალ, გადავხაზავ ორივეს და მოდით ვაჩვენოთ საზოგადოებას, როგორც ანტი სააკაშვილისტებს და ისე ანტი ივანიშვილისტებს, ვაჩვენოთ, რომ არსებობს მესამე გამოსავალი საკ და კეთილი ვინებოდა ამ მესამე გამოსავალით რაღაცნაირად შევატყობინოთ, რომ გამოს მართლა საჭირო არის, რომ ვიპოვოთ გამოსავალი. ანუ ყველი ყოფილი თანაგუნდელების გადაწყვეტილებას როგორ ხსნით რესპუბლიკური პარტიის? ხო, ისეთ რა, ხა რესპუბლიკური პარტია თავისავად არა იმდენად აქტუალური არა, რომ პირველ და მეორე ტურში არსებულ დრამატულ ვითარებაში ამაზე დიდი დოდა ვხარჯოთ. ვაშაძეს გარდა რესპუბლიკური პარტიისა კიდე 12 პარტია უჭერს ხარს. მე რომ მეკითხებით მანდამაინც რესპუბლიკურ პარტიაზე, ნიშნა ამით გინდა რაღაც გარკვეულწილად ჩემი ანუ ყოფილ რესპუბლიკელობით იმას ხნა? არა, იმიტომ რომ ეს პარტია ხო თქვენთვის არ არის ჩეულე, მაგალითად ნიკა მაჭუტაძის პარტია ან ბაჩუკი ქარდავას პარტია, სხვა ტიპის კავშირები გაქვთ მის. ნუ ხა, ჩემი პოზიცია დაფიქსირებული პოზიცია გამომდინარე ჩანს, რომ ბუნებრივია მე არ მიესალმებოდი მათ ამ გადაწყვეტილებას და არ მიმაჩნია სწორად, მაგრამ სწორედ ახლა ამაზე მე უფრო დიდი მნიშვნელობა საკითხები არის, ვიდრე ჩემთვის თქვენს ეთერში, ვიდრე ახლა ამ საკითხზე დავხარჯო მეტი დრო. მე ისინი ჩემი მეგობრები არიან, მე მათ პატივსემ, მე მათთან კონტაქტები მაქვს, ის ხალხი მიყვარ ძალიან. ჩემი ბედნიერი წლების დიდი ნაწილი გავატარე რესპუბლიკურ პარტიაში, მაგრამ დღეს ჩვენი გზები გაიყარა და გაიყარა უკვე უფრო ადრე, მნიშვნელოვნად ადრე. შესაბამისად, მე ახლა ვერც პასუხს ვერ აგებ და ფაქტია, რომ მე მაგალითად პირადად მიმაჩნია. და ეს არის პრობლემა ქართული ოცნების, რომ ნაციონალური მოძრაობა ყოველთვის იყო ტერორისტული ორგანიზაცია. და ის, რომ ქართულმა ოცნებამ ნაციონალური მოძრაობა დაიყენა საყვარელ ოპოზიცია, მოგეხსენებათ არსებობს ინსტიტუტები მრავალცოლიანობის და საყვარელი ინსტიტუტის, საყვარელი ცოლის ინსტიტუტები არსებობს. აი, ქართულმა ოცნებამ ნაციონალური მოძრაობა არჩია, ეს ტერორისტული ორგანიზაცია არჩია საყვარელ ოპოზიციად. და ამაშია მთელი პრობლემები. 27% მეტი არ იქნება სხვები შუა. თავად ხელი შეუწყო იმ რეალობის შექმნას, რომელიც ახლა მას ბუმერანგი მოუბრუნდა. ანუ არაფერი ტრაგედია არა თუ ვაშაძე გაიმარჯვა. ჩემთვის მიუღებელია ვაშაძე, აბსოლუტურად მიუღებელია, მაგრამ არავით არის ტრაგედია არა, იქნებ ესენი მართლა გამოფხიზდნენ. მართლა დაიწყონ არა პირველ მეორე ტურის რეფორმები, არამედ დაიწყონ მეორე ტურის შემდგომ რეფორმები. მე იმედია, რომ მაინც გაიმარჯვებს სალომე ზურაბიშვილი, მაგრამ საქართველოს ჯობია, ქართული ოცნებისთვის ჯობია გაიმარჯოს ვაშაძემ, რათა იქნებ ეხლა მაინც ადგნენ ამ ლუარსაბ თათქარიძის სახელობის ტახტიდან და დაიწყო ქვეყანაზე ზრუნვა. მე მინდა, რომ ქართული ოცნება გამოსწორდეს და არანაციონალური მოძრაობა. ბატონო ბატა, ეს ნიშნები აი თითქოს სწორდებითო, ასეთ ნიშნებს უშვებენ თქვენ არადამაჯერებლად მიგაჩნიათ და რა სიტყვით აი მუდმივი განცხადებებია, რომ თითქოს რაღაც რევანშის საფრთხე, აი სად შეიძლება არსებობდეს ეს საფრთხე? შეუძლებელია, ისევ გავიმეორებ, რომ ეს ინსტიტუტი ძალიან სუსტია.
არაფრის მაგნესი არა, ვერანერი რევანში ვერ დადგება თუ მათ არ გამოიმარჯოს საპარლამენტო არჩევნებში. Პარტიას, რომელსაც აბსოლუტური უმრავლესობა აქვს, საკონსტიტუციო უმრავლესობა აქვს პარლამენტში, როცა თავრობა მისია თვითონ კომპლექსის ყოველგვარი პრობლემების გარეშე, ყოველგვარი დებატების გარეშე, პროკურატურა მისია, სასამართლო მისია, მართლა დაალაჩა რა ეს ხალხი, რისი ეშინიათ ასე? Მოდით რა შეებრძოლონ ამას, შექმნან კიდევ ერთხელ კოჰაბიტაციის მომენტი. Რა პრობლემაა? იქნებ მართლა გამოფხიზდნენ. აი ეს მათი ეს ისტერიკა ყველაზე უფრო შემაშფოთებელი და აღმაშფოთებელია. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ არავითარ ტრაგედია ვერ იქნება. Მე არასდროს არ მივსებ ხმას მე ვახშაძეს და ნაცნობ მოძრობას. Მე ესენი მიმაჩნია ბოროტმოქმედებად. Და რა კი ქართულ ოცნებას არ მიაჩნია ბოროტმოქმედებად და ტერორის ორგანიზაცია ნაცნობური მოძრობა კეთილი ინებოდა ითანამშრომლონ ახლა მის მიმასა პრინციპზე. Მე ნამდვილად ვერ ვიგზნობ თავს მაგალითად კატასტროფულად თუ აღმოჩნდება რომ ვახშაძე გამარჯვა იმაჩა ქვია. განცხადებები შეიძლება ამას ეყრდნობა, არ ვიცი, რომ აი როგორც კი თუ გავიმარჯვებ საპრეზიდენტო არჩევნებში მეორე დღიდან ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებისთვის ვიწყებთ მზადებას. აი აქ რა საფრთხე ტრაგედია მაშინც არ არის, არა, იმიტომ რომ ეს პარლამენტია განა. ეს ხო ნოტარიული ორგანო, მეტი არაფერი არა. ეს რა პარლამენტია? ამიტომ მე ვერაფერ ტრაგედიას ვერ ხავ იმაშიც, რომ თვით ივანიშვილმა მოახდინოს ინიციირება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების. ესე ქვეყანას გამოადგება. ქვეყანას ჭირდება, თუ მართლა ისაბოს რომ მე არ მოსულა ნაცნობ ქართულ ოცნებას მოვიდი ქვეყნისათვის, ქვეყანას ნამდვილად ჭირდება ქმედით უნარიანი პარლამენტი. და ჯობია ეს პარლამენტი იყოს პროპორციული სისტემით არჩეული და ერთხელ და სამუდამოდ მოისპოს ეს მანკიერი კომუნისტური სისტემა მაჟორიტარული. ყველაზე დიდი ირონია ის იქნება ბედის ალბათ რომ ოცნებამ ინანოს რომ სისტემური ცვლილებები, საარჩევნო სისტემის ცვლილებები ასე გადაავადა მაჟორიტარების თითქოს და თხოვნით და მაჟორიტართა корпуси кризисების დროს როგორც ამბობდა ეს მრავალჯერ დადასტურდა რეფორმებია საჭირო სერიოზულად ეხლა მაინც თავი მოეგონ გონს აი მასო მაგას გულისხმობ მე რომ რეფორმები სასამართლოში რეფორმები საარჩევნო სისტემაში რაც შეიძლება სწრაფად ჩაატარონ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები შერეული სისტემის გარეშე შერეული სისტემის გარეშე ყველაზე საშინელი სისტემა შერეულია თან მაჟორიტარულია თან პროპორციულია დიდი მადლობა, დიდი მადლობა პატა ზაქარიშვილს. ჩვენ საუბრობდით რეალობაზე, რომელიც შეიქმნა პირველსა და მეორე ტურს შორის. რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმარი ანა დოლიძე იქნება.